Taurundis პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ გადაცემის სტუმარს ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარს დეკანოს თეოდორე გიგნაძეს ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტ და აღსდგა. დაგვეცეთ მამაო. ქრისტე შეგვეციოს ყველას. ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. Mama, uite că dau alt trend, trendul este aubris, zilita tema, zilita tema, gușin masmedis, oala sa șoară, bit, șukte bodarom, oala mecim din areops, ganhiua, canu proiect, este discriminație, oala pormis, agmopuri, șesache. Da, am asta, dacă aușire bit, srule ca cartul catolicos patriarcma, ca eta ganshade, da, mec am vikit, ha, am un aride, psa am ganshade, da. Განცხადები თანახმად საქართველოს ეკლესია მიუღებლად მიიჩნევს ძალადობასა და დისკრიმინაციას, რადგან ქრისტიანული რელიგია სიყვარულის რელიგია და მისი სწავლება სიყვარულსა და ურთიერთპატივისცემას ეფუძნება. Ქვეყნის განვითარებისათვის მნიშვნელოვან ამ კანონპროექტში კი კონსტიტუციაში არარსებული ცნება სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობის შემოტანა ხალხში დიდ ვნებათაღელვას იწვევს, რადგან ჩვენი მოქალაქეების პიროვნული უფლებები ისედაც თანაბრად დაცულია საქართველოში დღეს არსებული კანონმდებლობით. Ღვთისმცნებებიდან გამომდინარე, მორწმუნე საზოგადოება არატრადიციულ სექსუალურ ურთიერთობებს სამართლიანად მიიჩნევს მომაკვდინებელ ცოდვად. Ხოლო წარმოდგენილი ფორმით ანტიდისკრიმინაციულ კანონპროექტს თვლის ის ამ ცოდვის პროპაგანდად და დაკანონებად. Აღნიშნულია განცხადებაში და ბოლოს ილია მეორე მიმართავს საქართველოს პარლამენტს გადადოს კანონპროექტის მოცემული სახით მიღება, უზრუნველყოს ეკლესიისა და ფართო საზოგადოების ჩართულობა მის განხილვაში, რათა მიიღწეს შეთანხმება და ნაჩქარევმა ქმედება მოარყოფითად არ იმოქმედოს ევროპისაგან ქვეყნის სწრაფვაზე. Ნუ გასაგები არის ჩვენი ეკლესიის აზრი ამ საკითხთან მიმართებით, გასაგებია ჩვენი პატრიარქის მოსაზრებაც და მამოთ ქვენს გვინდა რომ გთხოვოთ მცირე კომენტარი, აი თქვენი პირადი მოსაზრება ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, თუ შეიძლება რომ ჩვენ გვითხრათ და მაყურებელსაც. ხო, მეღიმება, იმიტომ რომ რა არა ვარ კარგ დღეში, როდესაც ვთქვათ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს უხდება განმარტოს რომ ქრისტიანობა ესე იგი ყოველგვარ დისკრიმინაციას უარყოფს, ყოველგვარ ძალადობას უარყოფს, ეს ქართველმა ხალხმა რო არ ვიცით და არ ვიცი ხალხმა, მე შენდობას ვითხოვ ქართველი ხალხის წინაშე, ქართველ ხალხს ხალხმა რა თქმა უნდა ეს იცის, მაგრამ გარკვეულმა ჯგუფებმა ადამიანებისა, რომელთა კონცენტრაციაც ხშირად ხდება ხელისუფლებაში, მათ და რაღაც გარკვეულ ორგანიზაციებში არასამთავროებად რომ მოიხსენებენ, მათ ჭირდებათ განმარტება, რომ ქრისტიანობა, რომელიც დაფუძნებულია ადამიანად მოსული ღმერთის იესო ქრისტეს მიერ და ნაქადაგებია მოციქულების და საქართველოს წმინდა ნინოს და მანამდე მოციქულთა მიერ, თურმე ესე იგი არ არის დისკრიმინაციული არავის მიმართ და არ ქადაგებს ძალადობას და იმედი აწიმაინც ეცოდინებათ. Რაც შეეხება ის, რომ კონსტიტუციაში არ არის ეს სექსუალური უმცირესობა და იდენტობა და ასეთ მსგავსი ტერმინები, ის არ არის ჩაწერილი ადამიანის სინდისში, იმიტომ რომ ადამიანის სექსუალური ცხოვრება არის ძალიან დაფარული მხარე ადამიანისა, უაღრესად ინტიმური, ამას აქვს თავისი მიზეზებიც, თუნდაც ის, რომ ადამიანი თავის თავში ატარებს ანგელოზებრივ საწყისსაც, ღვთაებრივს და ცხოველურსაც, ადამიანში ფიზიოლოგიური ცხოვრება ადამიანისა ცხოველის მსგავსია და ყველაზე მეტად აქ სწორედ ეს სექსუალური გამოვლინებები და სექსუალური ცხოვრება არის ის, რაც ადამიანს ცხოველს ამსგავსებს და ერთადერთი რაც განამშვენებს აი ამ ფიზიოლოგიასაც კი ეს არის ნამდვილი რომანტიული სიყვარული, რომელიც ქრისტიანობაში ქრისტიანულ ქორწინებად იწოდება. Რომანტიული უფრო გასაგები რო იყოს თქვა იმ ადამიანისათვის, რომელმაც ქრისტიანული ქორწინების არსი არ იცის, და თუმცა ქრისტიანული ქორწინების გარეშეც კი ეს ნამდვილი ჭეშმარიტი სიყვარული ალამაზებს აი ამ ქვენაგრძნობებს და მას რაღაც ძალიან მაღალ საფეხურზე აყავს. Და ქრისტიანულ ოჯახში კიდევ მეორე ის საერთოდ განიწმინდება, როგორც პავლე მოციქული ამბობს, რომ ცოლქმრული სარეცელი წმინდა. მაგრამ აი ამის გარეშე, რაც მე ჩამოვთვალე, თქვათ ქრისტიანული ოჯახი და ეს ნამდვილი ლამაზი სიყვარული მამაკაცსა და ქალს შორის, როცა ეს აღარ არის და რჩება შიშველი ფიზიოლოგია, ადამიანი ყველა ცხოველზე უფრო დაბლადგება, როდესაც ის თავისი ინტელექტით იგონებს რაფინირებულ სიამოვნებებს, რომელსაც გარყვნილება ეწოდება. და თუ კიდე ამას დაემატა რაღაც არაბუნებრივი, ხო,
nu mere iset saramestan e guac sacme paule mutsculi am văzut sat cnedată scrită sat cristiane bici iseti este me biser totarună e posam mutsul mere vintar boi din dat totachnici în rom cartulicatii iset da etc nu da rom mastaci de boda axna gan merte boro casma cati solat harunda moi guanos dar cele ba adami as patera biciun as patera gogunas patera bavș caudes ara deda da mama axdele biarmet mama da mama, mamico da mamico, an dedico da dedico, da babua da babua, vedeți, trucal norțu. Amită, vreau troța, cartul ești cilde ba, este tragat se visa dar, a se tragat se visa calmar pe vis mitsema, vreau ești aris, țalea și mațu hebel. Hrace heba, da patriar soța, da s-a tot ce rog vițe, se ha, trez, Cristas a adugom iz grebie, dar imi s-a grebie, ce un imaze visa obro, tu adamienu, șen rahar, dar iske nahar, moțo de bul, razev sa obro. Nu să guicii cine bunro marse bumeneseti adamiene biromle bise turmi romlis dez gomare ba turmi avu adam copobat sararis. Aratu avu irasnilo ba avu copobat sararis da. Turme me me gzale barom me amas definiția gauke torogorts avu copobas torogorts avu irasnilo bas. Talem tu xoro am temebze hese guice sau bari dar acea chiba imas o patriarks patriarki moguice odeps da. Hurgilorii odhiau da cartuele halki da cartuele halki ara ucat sa va cartul jupia da mi-a nevise ramule bici samtul carot concentrare buleari an ziretat atchelis ufle bashi da am samtaru pe structura bici tu ii cuire benro vara hutiau dar da ujere pe patriarx aba ca dau credut istorias ca dau credut jerti patriarx san urcioba e sa halia ara pentru patriarx garna coltus ahmovaneps eclesiis pozicias eclesia ahmovaneps Christes pozicias Holo, Criste am asupra sa gan modzule bulia, Criste juarts mulia, hot juarts atare, bucurze. Magam cartfelieri, metnaclebat, sazdob, da Criste ești juli, da metnaclebat, is itauisem, da amas poltu. Se se, ho, da, mi-o mața vart, ce cartfelieri, Criste anul ieri, da, mi-o mața guac, is la amazi tradiție, bis ca cartuli cultura, cartuli sulie, scola perira țari, ho, magra. Islam categorul at gaemiginus, eclesis, da patriarchis moțode, bas cartfelieri, da, mi-o mătes, am guarsac, et și romel sa. Cristianul Batski ar ce de băbăro, zneobrivit schore bacic de băbăro, ahmulic în acest rari, hez, alian sa și și e, mi-o ro, vahlos istoria maxen de băm, tramet eu zdeart cele sa cartul. Au kenit mașin patriarx, mocali, mi-o re patriarx au kenit. Arski mi vihet, arski dave la parachet, leonides, tauru bisah din angavag de. Radavit schet, tramet eu zdeart cele sa cartul, și eclesis mima, eclesis zarț la David schet. Eclesis Troba David Schet, aia în principiu, mi-a armida, s-a și condeschid de alții s-a hemțipo. Este ceatul la mașină de la Helisupolna. Turme, eclesia, s-a hemțipo și s-a hemțipo. Arada, sinam bleș, eclesia, s-a hemțipo și s-a hemțipo. Iar eclesia, eris organic și sulia, gulia, romelița, axul, schleb, sers. Hoda. Și de către am evitat ca. Am ochi de bombă s-a cartul în ceatul la Tanase. Hoda, bă, robot, am ochi de bombă s-a cartul în ceatul la Tanase. Tavi suplebis arsis vergageba, monobaze, oare, comare, bașe, am copep, s-a dat mies. Da, Leonide Sitrebi aris alianțina s-ar metroluri a omucita. Odesat, egiu magles maheli supel mamașin, tauro bisahli dan gamuagdo. Pirueli patriarchism, colelo bismerek, iar șeina ne s-ar met meore gamuagdes. Leonide Sitrebi roșem de ghi, ce nu-i ca patriarchisa. Is clamli, romelit șen, mimert heli supels. Gela citarene, Zarcvisa, Iset sa githepsi, romlesats Cristianul irtsmenats ki arčirdeba, isedats gasagebi. Didi madloba chven imets vitovebt, albat qvela mokhalake, rom goniurul gadaqvetelobas miigebs, dghevandeli khelisupleba, khelisupleba romelits khalkhis archevanit aris dghes kveqnis satavishi. Didi madloba da chven shegvizlia gadavide chven saupris dghevandel zirtat temaze. Media ra gavlenas axtes sazogadoebaze. Me specialud amoutsere da minda tsagi kitkhot, ese ki sakartveloshi arts vitsodi akamde, romlis mosakhleoba, nu es qvela mitsit. Ara ghemateba samtsukharot 5 milions, 40-amde tele da 30-amde radiosadguri mokmedebs, karda amisa mokhalakhebistvis informatsiis mitsodebaze zrunavs
80-და 10-მდე გაზეთი და ჟურნალი. Ну, რა სამომდა ნაპოლეონი? Ორი გაზეთი მქონდესო, ერთ არმიას მირჩევნია. Აბა. Და ჩვენ რამდენი გაზეთი და ტელევიზია გქონია? Თუ წარმოვიდგენთ, რომ აქ ზოგიერთ შეიძლება რამდენიმე მასმედიის საშუალება ქონდეს თან ელექტრონული, რამდენი ნაპოლეონი გვეყოლება? Აბა. Რომელიც არ ცდილობს, როგორც ნაპოლეონი ცდილობდა საფრანგეთის გაძლიერებას არ მეტრიქით, ხომ წარმოვიდგენია რა დღეში ვარ. Ai scris că mi-a dat o șeleba, magram, radio. Asta e ce psihologii urite, asta e bromelic, tarde boda, adrețuela, tehla, salba, tarde boda, oștua și iciana, mișe de gebi. Magalitat, s-a putut ca și și o ceată, s-a putut ca și informația internet și s-a arsebob, te spida pili, kadahe bebi, te boda tan. Ძალიან უცნაურად არის შესაძლებელი ადამიანის ცნობიერებით მანიპულირება. Აი მაგალითად, ეხლა იქ ბევრი მაგალითია განხილული, ერთეც დრო არ აგვაქვს და ერთეც განვიხილავ. Თქვათ, შემოდის ადამიანთა ჯგუფი, არის ადამიანთა ჯგუფი, რომელიც არის მომზადებული წინასწარ, რომ ასე უნდა ილაპარაკონ და არის ერთი ადამიანი, რომელიც არ არის ამ ჯგუფში, მაგრამ იმ ერთ ადამიანს გონია, რომ ყველა თანაბარ პირობებში არიან, სადღაც ეს აკრეფილი ხალხი. Da, s-a dat zian, da, cuela, tkvat, cuela, ambobs, sau cuela, da, ca sconul se bido, da, zegi, sami șavi tu, erti tetri tu, pirikit, da, cuela, ambobs, am tetri zero, mesaris șavi, am pirikit, am ambas arat, până se pun nici nu luba. German am de schoda s-a schosat, trebuie să sau broben, s-a dat amboben rot, tkvat, SRS, S-a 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 Nu, manam de tkvat, qvela tankhobashi iqo da bunebrivi, imeto ro simakhles ambobdas uqo da. Ai uqo rotsa ragats shemdegi eksperimenti rotsa dadga. Qvela ambobs to es chikha tkvat ari shavi. Erti, meore, mesame da ekhla es zis da mamasats mouzebs da qvela unisoni iqo amat azrebshi, imeto ro qvelgan tankhoba iqo da utsebes qvela khalkhi ambobs to es ari shavi. Da saotsreba ra ro movida akamde, am miatamde, kho amonas tko es ari shavi. Da, mereu s-au găsit trebuie, anda, ei care lucrez rătot cu roșavia, hotetria da, hotetria, ma rătot cu roșavia da. Nu mereu ei psihologii urat tavis gândește să, vertmarut cu vei cuar găbici de apă, pentru că meore, am azahada e marta, nesame, e rachte ba, meotche, răgat să cuar meciune ba, da, bolu bolu, meschere ma cuar roșavia, nu da, aici era roșavia. Dar mă gândesc da, băvșoabze, e cu peuri experimente, chatare boli. Როგორ ჭამს მაგალითად მარილიან ძალიან მარილიან ფაფას ბავშვი და ამბობს რომ ატკბილია რა გემრიელი და სხვა ბავშვები ამას ამბობენ. Ანუ ფსიქოლოგიის ადამიანის ფსიქოლოგიით მანიპულირება ძალიან იოლია. ძალიან იოლია. Თუ თქვათ რაღაც ავტორიტეტების ჯგუფი ან ყველა იტყვის რომ ეს არის ესე. Ჩვენ ქრისტეს აღდგომის პერიოდში ვიმყოფები და ზოგადად ხანს თქვათ ეს მძიმე დღეები იყო ხო ვნების შვიდეულისა. Ჩვენ ხო ვიცით ისტორია როგორ მოხდა ეს. Ის ხალხი, რომელიც რამდენი ხუთი დღის წინ დაახლოებით ექვსი დღის წინ ყიროდნენ რომ ოსანა ანუ დიდებით შეხვდნენ და ანუ ლოცვითი განწყობით და დიდებით შეხვდნენ, იგივე ხალხია ამბობს ჯვარსაცუ. Რა ფენომენთან აქვს აქ? ავტორიტეტებმა თქვეს რომ ასე უნდა ითქვას, ეხლა იქ მასმედია არ იყო, მაგრამ მაშინდელი ის ღვთელმოძღვარნი და ის ფარისეველი და მწიგნობარნი სწორედ მასმედია იყო. მაშინდელი მასმედია ეგ იყო, ხო? საზოგადოების მანიპულირება. და წარმოგიდგენიათ, ამ ხელა, ამ თელმა ეს ხალხი, რომელიც წეღან ცოტა ხნის წინ ეს ეგ ღმერთესი ადიდობდა მადლის მოქმედებას განიცდიდა, გადაიქცა ბრბოდ. Манипулировать брод брбот нахират, რომელიც ყვირის იმას ზუსტად რაც ჭირდება რამდენიმე ადამიანს. Გარკვეულ ნაწილ საზოგადოების. Და ძალიან დემოკრატიულად სხვათა შორის, ძალიან დემოკრატიულად პილატემაც ხელები დამბანიაო მოკლეს ქრისტე. Ანუ მე მის თქმა მინდა რომ ეს მეთოდები ძალიან ცნობილი ფსიქოლოგიური ზემოქმედებისა. ეს მეთოდები აპრობირებულია ჯერ კიდევ როცა საბჭოთა კავშირი არსებობდა და რკინის ფარდა იყო,
თქვათ, როგორც ცდილობდნენ, თქვათ, სახელმწიფოები ერთმანეთზე ზემოქმედებას და ასე შემდეგ, სახელმწიფოებს ანგრევდნენ აი ამ მეთოდიკით. Da, a უდიდესი როლია გაზეთი, ხა ნაპოლეონის დროს გაზეთი იყო და ტელევიზიას ცნობილია რომ რაღაც ენერგეტ ადამიანს აქვს ენერგეტიკული ზემოქმედების უნარი. Აი ათი ადამიანი მეორეს ესაუბრება, იქ მარტო მენტალობა, მენტალური ინფორმაცია კი ის რაც მენტალიტეტს ზემოქმედებს, ანუ ვერბალური ინფორმაცია კი არ გადადის როგორც ასეთი. Არამედ რაღაც ენერგეტიკა აქვს ადამიანს, ამიტომ არის შეიძლება თქვა ერთი ადამიანმა ორმა ადამიანმა ერთდეგივე რამე თქვას, ერთის მიიღონ მეორეს არ მიიღონ. Ertis daigeron, meores ar daigeron. Imitor, pirvele shemtkhovashi, modis sva energetika da am shemtkhovashi sheleba saeto chamkhrali ikos. Rogorc snobilia televizia energetikas azliarebs. Ai magalidat ekhla me rasats ekhla saubro. Da choro sadghats da zariqavit tsufras, sadats mravali adamiane qolas tavisi azria. Zustat ek, ai zustat es rom metkva ik sazogadobashi, amas naklebat qoradgebas miaktsevden, imitor ro qola tavisas lapar. Magra madgan chven televiziashi saubrobt. Da televiziidan adamiani otkutxets an internets miachirdeba da mteli quradgebis koncentratsia ari ik es chemgan tsamusuli energia zlierdeba am masmedis sashualebi da smemeli romelis mzaobashia ro am otkutxetshi gaaketos koncentreraba da ekha me zustat ar maqsus damajerebeli amdenimi 10000 jer azlierebs tvkat im energetikas romelis sheleba televizis gareshe adamians kondes და წარმოგიდგენიათ, როდესაც აი ეს ძლავრი იარაღი მიმართულია ცნობიერების შეცვლისაკენ, რა შედეგები შეიძლება მიაღწიონ. ადამიანს ჭირდება ძალიან ძალიან ძლიერი შინაგანი სამყარო, ძალიან ძლიერი ნებისყოფა, ძალიან ღრმა აზროვნების უნარი და რაც თავარია, ადამიანს ჭირდება შინაგანი ზნეობრივი ღერძი, რომლის მიმართაც იქ ნებისმიერ მოვლენას განიხილავს. რაღაც შემოვიდა ინფორმაცია ამოწმებს. ამასთან როგორ თანხმობაში? თუ ეს ზნეობრივი ღერძი ადამიანს არ აქვს მაგრამ შეიძლება მოდუნდეს მამა, ხომ მე თქვენ რასაც გინდა იმას გააკეთებინე. ხშირად ზემოქმედების დროს. რასაც გინდა იმას გააკეთებინე, რა მიმართულებითაც გინდა წაიყვან, ესე იგი ადა მართლა ნახის და ამსგავსებ, რა თქმა უნდა უფალი გვიფარავს და ამიტომ ეხა მაგალითად დააკვირდები. როგორ არის ხო? იგივე ეს რატო ვილაშქრებთ ხოლმე ჩვენ სერიალების წინააღმდეგ? ხო მასმედიის ერთ-ერთი მძლავრი იარაღია სერიალი. იმიტომ რატომ? იმიტომ რომ სერიალს აქვს ჯერ ერთი შემპირა ცხოვრებას გართმევს და განერვიულებს და უფალი უნდა შემპირა ცხოვრებაშიც კი ხვალინდელ დღეზე მოინერვიულებო. იმიტომ რომ ხვალინდელ დღე ჯერ არ დამდგარა და შენთვის დღეს შენ როგორი ხარ ხთვის წინაშე ამას აქვს მნიშვნელობა და შენ რო ხვალი მე ხვალე რა იქნება? ეს არა ყოლა დაუშვებელია სულიერ ცხოვრებას ანგრევს. წარმოგიდგენია შემპირა ცხოვრებაზე კი არა. შენ შვილების ცხოვრებაზე კი არა. ვიღაც გამოგონილ პერსონაჟების ცხოვრებაზე ნერვიულობენ ადამიანები, ხვალე ეხლა ეს სერიალო გაწყდა ამასგილას ხვალე რა იქნება. ეს არის დამანგრეველი ადამიანისათვის. ადამიანის პირად ცხოვრებას ართმევენ. მე ასაკოვანი ადამიანები უყურებენ, რომლებსაც ღმერთზე უნდა ეფიქრონ და აჩვენებენ ამ ფჭვიალა ცხოვრებას. ლამაზ მანდილოსნებს, ლამაზ მამაკაცებს მათ, ესე იგი, ლამაზ ნამდვილ სიყვარულს უაჩვენებდნენ კიდე ვინჩივის, ესე გარყვნილეს ურთიერთობებს, რო ვერ გაიგებ ვინმის ძოლი და მე ნელ-ნელა შეაჩვია საზოგადოებას, სხვათაშორის ინცესტს აჩვენენ. ნელ-ნელა აჩვენენ საზოგადოებას აი ამ ჰომოსექსუალისტურ გადახრებს, იმიტომ რომ მე მახსოვს ის სერიალები, როცა პირველად გამოჩნდა, სადაც აი ბიჭმა ბიჭი შეიყვარა და თან დადებითი პერსონაჟები იყვნენ და ყველა განჩენილი ბოროტები იყვნენ და მაინდამაინც ესენი იყვნენ კეთილები. და ასე შემდეგ. პირველი როდესაც გამოჩნდა, ხო? მეც მახსოვს პირველი. ანუ ეს ტენდენცია აშკარაა აი ამ კუთხით. ახლა დღეს მაგალითად ძალიან გავრცელებულია თურქული სერიალები. მეგონათ შემთხვევითია რომ თურქული სერიალებია. სერიალი ჯერთი სერიალი თავისთავად ცხადია, ცუდია და მე თურქული სერიალი ეს ძალიან თანიკ ძალიან დიდ პატივს ცემენ ოჯახს ადამიანის ცნობიერება ქართველი კაცის ცნობიერება აი როგორ გითხრათ ეს არის ფარული ისლამიზაცია აბა ფარული კეთილი განწყობა მე ვამბობ ხოლმე რომ ეს არის დამპყრობლობა და ძალიან კარგად აღწევდიან საზოგადოებას თითქოს აი იქ ყველაფერი უკეთესად არის აი ოჯახის პატივს ეს არის თურქული ტრადიცია დიახ არის თუ ეს არის ეს თურქული არა თურქეთი ითვლება რომ ათათურქის მიერ შექმნილი სახელმწიფო არა სადაც დემოკრატიული პრინციპები ბზარობს აი ეს არის თითქოს ოსმალეთის ის ოსმალიზაცია კაცოცხლება თითქოს იმ ძველი იმპერიული ზახვისა ოღონ ახლა ამ მეთოდით არაფერ შეიძლება ამის გაკეთება ხო და რაც შეეხება კიდევ ერთი აუცილებელი ნიუანსი შოუები ფჭვიალა ახსენეთ წეგანს შოუები რომელიც ადამიანის ქვენაგზნობებს წამოწევს და ადამიანს ძალიან ზედაპირზე ატივტივებს საერთოდ და აგრესიული ინფორმაცია
Ai agresivul informația ძალიან ცუდია, ჩართა ავტოლოგზა, მოდის ეს აგრესიული ჟურნალისტიკა, ხა ჩვენ სახელებს და გვარებს გვარ დავასახელებთ, ეს არ კორექტულ იქნება, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ამ გვარი ჟურნალისტები, რომლებმაც დაიპყრეს მას მედია აგრესიული tonit da ragaț nu მეტყველების მანერაც კი სხვანაირია. Ეს ძალიან საშიში რაღაცა არის. იმიტომ რომ ადამიანის მომერებას ეს იაბავს და აბა მას მედიამ რა უნდა აკეთოს? Კითხვა ჩდება ადამიანს. Mass media, რა თქმა უნდა, mass media კომერციული ორგანიზაცია და ეს რა თქმა უნდა ზრუნავს კომერციაზე, მაგრამ არ შეიძლება თქვათ, აი ამ კომერციას გადააყოლოს ღირსება და არ შეიძლება კომერციას გადააყოლოს ჭეშმარიტება. Mass medias აღზრდელობით როლი თუ დაუკარგეთ, მაშინ mass media მხოლოდ ამაგრებელი იქნება. Თუ mass mediaში არ იქნება ადგილი აღზრდელობისათვის, ვისი აღზრდელობის? ცნობიერების. Ნუ აყენებთ ახლა ერთ შეურაცხყოფას, ხო? Არ არის. Mass media შეიძლება დაანგრიოს, mass media შეიძლება დაამშვიდოს კეთილისკენ განაწყოს, ხო? ცნობიერებისათვის, საზოგადოების ცნობიერებისათვის აღზრდელობითი დანიშნულება უნდა. Არის დღეს ეს ტენდენციები შეიმჩნევა? Ხო, რამდენიმე არხი თქვათ, ჩვენ არხს ამ არხს აქვს ამის მცდელობა, თქვათ, იყოს ესეთი, თუმცა ჩემი აზრით ეს არხი უფრო მეტად მისიონერული უნდა იყოს. Ვერც კი შევადრით თქვა სხვა უფრო მეტად მისიონერული, მაგრამ თან ამავე დროს ისინი ჩვენ ამ არხს ეჯიბრებიან იმ თანამედროვე ტექნოლოგიებით და მანიპულაციებით, ხო? თითიც იზიდავენ, ხო? ამიტომ ჩვენ და ეს თანამედროვე ტექნოლოგიები არ ვიცოთ, მაგრამ უნდა იყოს ძალიან ძლიერად მისიონერული. მისიონერობა, ნუ ვიფიქრებთ, რომ ნაკლებად პოპულარულია. უბრალოდ მეთევზები ჩადიან რომის იმპერიაში და აი იმ შინაგანი მუხტით რომის იმპერიას დააჩოქებენ. სამი საუკუნის მერე რომის იმპერია ქრისტეს მუხლს მოუდრებს. მეთევზების დაწყებული საქმეა ეს. ანუ ძალიან დიდი ძალა აქვს ამას. მისიონერობა ეს იმდენი ჩვენ უნდა ვიყოთ აი მართლა მაგნიტებით. იმიტომ რომ ქართულ კაცში, მამა გაბრიელთან მთელი საქართველო მივიდა. ქართულ კაცში არის წრაფვა ღმერთისაკენ. ეს არის ეს ღვთისმიერ მოცემულ დავალებათ უნდა აღვიქვათ. აი ჩვენ ტელევიზია ამას უნდა აკონდეს წერი დავალება ღმერთისაგან მოცემული, რომ რადგან ქართულ ხალხს ეს მიდრეკილება, ჩვენ უნდა წარვიდე და მოვიმოწაფენოთ ყოველნი წარმართინ. ამ შემთხვევაში წარმართებთან კი აღარა გვაქვს საქმე, ხალხთან ერთთან, რომელსაც სულს და წყურია ეს. დაადასტურა აგერ მამა გაბრიელის მაგალითმა, ხო? მამა გაბრიელთან დაკავშირებით ეს მოხდა. ამიტომ ჩვენ თუ ვიქნებით ძლიერი მისიონერული თვალსაზრისით ტელევიზია, ჩვენ ვიქნებით ამასთან ერთად ავტომატურად ვიქნებით ძალიან პოპულარულიც და ავტორიტეტ და დიდი ავტორიტეტიც გვექნება, ხო? აი ეს არის და მე ვფიქრობ აი აქ ამ ხრივ ჩვენ ტელევიზიას ნამდვილად სამუშაოა, რომ რა შინაგანი ღირსების არის, რატომ აქ ჯობნიდეს ეს უზნეო და ტვინის გამოსარესხის შენდობას ვითხოვ ამ სიტყვისათვის, ტელესერიალები და შოუები და ეს აგრესიული მანერა და ეს ინფორმაციის გადმოწოდების და თვითონ ეს აგრესიული ინფორმაცია, რატომ აქ ჯობნიდეს ღვთის სიტყვის მქადაგებელ ტელევიზიას? ესე იგი ჩვენ მეტი გულმხურვალება და მეტი ერთგულება, ჩვენ უფრო მეტი ერთგულება უნდა ქონდეს ქრისტესადმი, ვიდრე ზოგ შემთხვევაში ისეთ სხვადასხვა შემთხვევაში, არა ყოველას არა, მაგრამ მაინც პირდაპირ დემონური სულისადმი. იქნებ მაყურებელსაც მოსწონს ეს აგრესია მამაო და აქედან გამომდინარეც არის. ცირა, მოდი ესე თქვა. ცოტა უფრო არც გვაქვს პრინციპი, აღარ გვაქვს ელისაბედ მოსწონს, მაგრამ ნახე რა მოხდა. მამა გაბრიელი გარდაცვლილია. მისი წმინდანეში ასვენია და იქ არც შოუ იყო, არც რამე სელია თელ საათობით არცა სერიალზე ესე არ დადგება, ყინვაში ბავშვს არ დაიჭერს და ესე არ დადგება, არ უყურებს გარეთ ტელევიზიას თუ ჩაურთავ. საათობით იდგნენ, წარმოგიდგენიათ სიცივეში, ღამე, ბავშვებთან ერთად, ჩამოსულები სხვადასხვა საქართველოს რეგიონებიდან, რომ მამა გაბრიელთან ერთი წამით მისულიყვნენ. მე გეკითხები, ესე იგი მადლს აქვს თუ არა მეტი ძალა უფლება, ძალა რას თავაზობს სანაცვლოდ? ამას აქვს უდიდესი მნიშვნელობა იმის სანაცვლოდ, რას ეს მიჯეჭულია. გარდაცვლილი ადამიანის ნეშტი ღვთის მადლის წყარო არის რა? თუ აკეთებს ამას, როგორ შეიძლება რომ ეს ვერ შევძლოთ თელმა ეკლესიამ, როცა გვაქვს mass media? გასმით, შესაძლებელია თუ ამას ვერ ვაკეთებ, ნუ რავის დავარალებ. ეს ჩემი, შენი, შენი და ყველა იმ ადამიანის ბრალია, რომელიც ამ ტელევიზიაში მუშაობს თუ მისი მესვეურნი არის. ჩვენი ბრალი ეს. არავის ბრალი არ არის. ამიტომ მე ვისურვებდი, რომ მეტი გაგუკეთებინოს ღვთის სადიდებლად, ჩვენი სამშობლოს გადასარჩენა და ვერანაირ ეს აგრესიული და ეს უზნეო თქვათ გამოვლინებები ამ mass media-სა ჩვენ ერთს ვერაფერს ვერ დააკლებს. ძალიან დიდი მადლობა. სამწუხარო დამოიწურა ჩვენი დრო, მეკითხოს ვეღარ დავსვათ, უბრალოდ ვეღარ მოგისმენთ. დაგემშვიდობებით, მამა თეოდორე, უმას მადლობას გადაგიხდით. შევახსენოთ ტელემაყურებელს, რომ mass media-ის გავლენაზე საზოგადოებაზე საუბრობდა ჯართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე გიგნაძე. გრძელდება